მოგესალმებით ეთერში დღის ნიუსრუმი მე ვარ ლელა ბაღდავაძე დღევანდელ გაცემას ჭავჭავაძის ცენტრის ხელმძღვანელ ზაზა ბიბილაშვილთან ერთად ვიწყებთ უკვე გაცემის მეორე ბლოკში კი ვასო ურუშაძე შემოგვერთება რაც შეხება სასაუბრო თემებს ტრადიციულად ვისაუბრებთ საკითხებზე რომელიც საზოგადოების ყურადღების ცენტრშია მაშასე თუმარ უკვე ნიუსრუმშია და შეგვიძლია დავწყოთ ბატონ ზაზა გამარჯობა და ბატონო ბატონ ზაზა ახლოვდება დრო როცა ევროკომისიამ საქართველოს მიერ 12 რეკომენდაციის შესრულებასთან დაკავშირებით საკუთარი შეფასება უნდა გამოაქვეყნოს და ან გაგვიწიოს რეკომენდაცია რომ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი ან არ გასცეს ასეთი რეკომენდაცია. ეხა ამ ფონზე თვალში გვხვდება ერთი რამ, თუ კი აქამდე ქართული ოცნების ლიდერების შანსებს 50-50-ზე აფასებდნენ, აი ახლა უკვე გვესმის განცხადებები რომ 100%-იანი გარანტიით ჩვენი ქვეყანა მიიღებს კანდიდატის სტატუსს. აი როგორ ფიქრობთ, რა უნდა შეცვლილიყო საკმაოდ მოკლე დროში, რამდენიმე კვირაში, როცა ვთქვათ ამ პერიოდში ფუნდამენტური რეფორმების თვალსაზრისით, მაინდამაინც ესეთი პოზიტიური დინამიკა არ გვინახავს. ეს მინდა გითხოთ თავდაპირველად. დილამშვიდობის, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Met chevnișnei, ritorici samguarit, slulebă, dar martali githrat, cota, șemașpotebelia, vinaidan, robot, cesi, cartul iuțne, bisnat, come, pirik, tu nagavi got home, da, is saubari, robtiko, sas procente, ani șansia, bunim bașe, sas procente, ani șansia, roprisar, se vops, am șem tuhași, șeleba, guapi, krebine, testrom, irikit, ragat, uar, opiti signale, biakt. Turaime menișna, magalita, drezdilas, tuhenive, headline, bidaniho, Orbanis სიტყვები დღეს გახლავთ უნგრეთის აჯანყების წლისთავი 54 წელს რუსეთმა საბჭოთა კავშირმა სისხლში ჩაახშო უნგრეთის აჯანყება და აი ამ წლისთავზე ორბანი გამოდის და ადარებს ერთმანეთს საბჭოთა კავშირს და ევროპის კავშირს ადარებს ერთმანეთს მოსკოვს და ბრიუსელს და აი ამ ადამიანზე გვეუბნებიან ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლები რომ თურმე ორბანი ყოფილა ჩვენი გასაღები ევროკავშირში რომ თურმე ორბანი დაგვილაგებს ურთიერთობას ბრიუსელთან ანუ აპრიორი ტყუილია ეს აპრიორი შეუძლებელია მეტიც ორბანი ევროკავშირში არის კეთროვანი და მას ტოტალური შეუთავსებლობა აქვს ევროკავშირის ღირებულებებთან მეტიც ევროკავშირს თურმე სურს Brusel, tu rămâi arsos, trebuie să ai ahali urbani, să cutar sa zulepșe, să cutar sa mezobloși, da, ce e nihelul suple, va oul drurat, oul apre sa kete psrom, sa plus anahosom, tia zusta de esaris, cartulio cneba, esikneba, ukete șef drurași, ahali urbani. Harace, heba ima som titko, 100% ia nișansi, ia misa, una itkos rom, cartulio halhi roba mas imsa hureb, sa maze, arabii sa rau, se ciui, Europas rom unda rom საქართველო იყოს ევროკავშირის წევრი ამ ეტაპზე სტატუსის მქონე ანუ კანდიდატის სტატუსის ხოლო შემდეგ წევრი ამაში შეჭვი არავის არ ეპარება ანუ იმსახურებს ხოლმე ხელისუფლება ანუ ერთადერთი გამოწვევა რადგან რატომაც ჩვენ დღეს მკითხავთ რაღაც იქნება თუ არ იქნება არის ის რომ ხელისუფლებაში არის ქართული ოცნება თუმცა ასეთ დაყოფას თვითონ პარტნიორები ალბათ არ აკეთებენ ხო ხელისუფლება არ აკეთებს თუმცა ამაზე საუბრობს ძალიან ბევრი ევროპარლამენტში ამაზე საუბრობენ ძალიან ბევრი მეგობრები ძალიან ბევრი მეგობარი ჩვენი ქვეყნის და ზუსტად აი ამ ფორმულაში რებაზია საუბარი, უნდა იყოს დაყოფა თუ არ უნდა იყოს დაყოფა, რა ფორმულირება უნდა იყოს, ვინაიდან ძალიან მნიშვნელოვანია ევროკავშირის გადმოსახედიდან რომ შევხედოთ ამ პროცესს, თვითონ საკუთარ სიტყვას წეს ევროკავშირმა პატივი და როდესაც თქვენს რომ ჩვენ ჩამოვაყალიბეთ 12 რეკომენდაცია, 12 პუნქტი, პრიორიტეტი, რომელსაც საქართველოს ყურადღება უნდა მიაქციოს და რომლის გზაზეც საქართველოს რეფორმები უნდა განახორციელოს, უნდა ითქვას ამ 12 პუნქტის თვალსაზრისით რა ვითარებაა, ხო? გუშინ გამოვიდა კალაძე და პირდაპირ მოიტყვა იცრუა რომ ჩვენ ყველა შევასრულეთო, თქვენ ვერ მანახებთ ვერც ერთ წყაროს, ვერც ერთ ობიექტურ წყაროს. Sadat zicmeba ro 12 ra 6 ia shesruleguli, kho? Pirikit umetesoba tsqaroebis, umetesoba damgvireoblebis, umetesoba im adamianebis, romlebis chartuli aria na protsesshi abomen ro am rekomendatsiata didi natsili aria sheusrulebeli. Shesabamisat chven rodesat saubrobt statusze. Saubari aria imaze ro ჩვენ სტატუს მივიღებთ თუ არა ამ ხელისუფლების ქმედებათა მიუხედავად და არა ამ ხელისუფლების ქმედებათა გამო. მაშინ იმ ფონზე თუ ამბობთ რომ რეკომენდაციები შესრულებული არ არის. აი როდესაც გადაწყვეტილება საქმე მიდგება გადაწყვეტილებაზე, რა გადაწონის პირადად თქვენი აზრით, გადაწონის რეფორმები და მისი შესრულების ხარისხი, რომელიც აი პირადად თქვენ არ გაგმაყოფილებთ თუ გადაწონის მაინც აი შეცვლილი გეოპოლიტიკური მდგომარეობა, რაშიც ახლა ვიმყოფებით. Ძალიან რთულია ამ თემაზე სპეკულაცია და არ მიყვარს ამაზე სპეკულაცია. Შესაბამისად, ეს გადაწყვეტილება დღესდღეობით მიღებული არ არის, ეს არის ყოველდღიური პროცესი.
ინიშნლეთ ასე ვთქვათ იმ თემაზე რა ფორმულირებით და რა გადაწყვეტილება უნდა იქნას მიღებული, ხო? რეფორმების პროცესი მე არ ვიტყოდი რომ მე არ მაყმაყოფილებს, არსებობს ობიექტური მონაცემები, რომლის შეფასებაც ძალიან მარტივად არის შესაძლებელი, ხო? მაგალითად, ხა მართვსაჯულების სფეროში არა თუ რეფორმა არ გატარებულა დამაყმაყოფილებელი ფორმით, არამედ მნიშვნელოვანი უკუსლა. იუსტიციის უმაღლეს საბჭოზეა საუბარი, საუბარი იმაზეა რომ ჩვენ ყავს სანქცირებული მოსამართლეები, მოსამართლეთა კლარის სისტემაში პოლიტიზებული მართვსაჯულება, საუბარი იმაზეა რომ გვაქვს ქვეყანაში ოლიგარქია და დეოლიგარქიზაციის მიმართულებით არაფერი არ გაკეთებულა და მეცაც გეტყვით, ვერაფერი ვერ გაკეთდებოდა, ვინაიდან ხელისუფლებაში არიან ადამიანები, რომლებიც ამათო იმ თანამდებობაზე იმყოფებიან, მხოლოდ იმნიშნით რომ ოლიგარქიის ოლიგარქიას უნდა უმადლოდნენ საკუთარ თანამდებობას, თორემ ახლა ჩვენ შეგვიძლია ჩამოთვალოთ მთელი რიგი პირველი რანგის, ფორმალურად პირველი რანგის პოლიტიკოსები, რომლებიც უბრალოდ ვერ იქნებოდნენ ამ თანამდებობაზე, რომ არა ერთი ადამიანის, კონკრეტული ერთი ადამიანის გადაწყვეტილება. რატომ ვერ იქნებოდნენ და მარტივად მათ არ გააჩნიათ არც პოლიტიკური წარსული, არც პოლიტიკური ბიოგრაფია, არც პოლიტიკური წონა, უბრალოდ ვიღაც მდიდარმა ადამიანმა გადაწყვიტა, რომ შენ დღეს იქნები მთავრობის თავმჯდომარე, შენ იქნები პარლამენტის თავმჯდომარე, შენ იქნები პარტიის თავმჯდომარე. ხვალ შეიძლება თქვას, რომ იცი, შენ კი არა, ხა სხვა იქნება ვიღაც. მოსული არსაიდან და მერე შემდგომში გამქრალი არსად, ხო? შესაბამისად, ეს არის მთავარი პრობლემა და მინდა დაუბრუნდა ისევ ევროკავშირისა და ჩვენი ქვეყნის, ბავშვი, ევროკავშირის წევრობის სტატუსისა და ჩვენი ქვეყნის მთავარი გამოწვევების საკითხს. ამას წინათ ასე დაისვა საკითხი და ვიღაცამ გაიხსენა, რომ საბჭოთა კავშირის დროს უკრაინა და ბელარუსია იყვნენ გაეროს წევრი ქვეყნები. ანუ ფორმალურად ისინი იყვნენ დამოუკიდებელი ქვეყნები, ფორმალურად ისინი იყვნენ გაეროს წევრები და თითქოს ამხრივ რა პრობლემა უნდა ყოფილიყო, ხო? ქართული ოცნების პირობებში ჩვენ თუ სტატუსი მივიღეთ და მე მაინც იმედი მაქვს რომ მივიღებ სტატუსი, ვინაიდან ქართული ოცნება წავა და ქვეყანა და ხალხი დარჩება ბუნებრივია. ქართული ოცნების პირობებში სტატუსი დაახლოებით მსგავსი ილუზორული წინსვლა იქნებოდა და ფორმალური, ვინაიდან როგორ წარმოგიდგენია თქვენ დემოკრატია ქართული ოცნების პირობებში, ან მართვსაჯულება ქართული ოცნების პირობებში, ან თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები ქართული ოცნების პირობებში, რომელიც მე რო არაფერი ვთქვა, გავა 1, 2 და 3 წელი და თვითონ იტყვიან. მაგალითად, როგორც სალამეზურაბიშვილის შემთხვევაში თქვენ რომ არავინ არ იყო და ჩვენ დავსვით სპეცოპერაციით პრეზიდენტის სავარძელშიო, ღერთმა უწყვის ასე იტყვიან 2 და 3 წელიწადში იმ ადამიანებზე, რომლებიც დღეს არიან ხელისუფლების სათავეში. პრემიერ მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი გაიმგზავრა ბრიუსელში ევროკომისიის პრეზიდენტის ურსულა ფონ დერ ლაიენის მიწვევით. ის მონაწილეობას მიიღებს ევროკომისიის მიერ ორგანიზებულ ფორუმში, გლობალური კარიბჭის ფორუმი 2003. თუმცა ხა ამ ფორუმის გარდა უნდა ვივარაუდოთ, რომ იქნება ევროპელ ლიდერებთან ორმხრივი შეხვედრები. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით როგორ ფიქრობთ, რას ეტყვიან საქართველოს მთავრობის თავმჯდომარეს ევროკავშირის დედაქალაქში? ძალიან რთულია ევროკავშირის გადმოსახედიდან საქართველოს ხელისუფლებასთან ურთიერთობა, ვინაიდან მთავარი გამოწვევა გახლავთ ის, რომ ადამიანები, რომლებიც მათ ესაუბრებენ, არ არიან გადაწყვეტილების მიმღები. მათ ელაპარაკებათ ადამიანი, რომელიც არის რეალურად შიკრიკი, რომელსაც არ გააჩნია დე ფაქტო ძალაუფლება. რომ ფიქრობთ, რომ ასე უყურებენ პარტნიორები ამას? არამხოლოდ ასე უყურებენ, მათ დანამდვილებით იციან, რომ ასეა. შესაბამისად, ეს ართულებს კომუნიკაციას და განსაკუთრებით იმ ვითარებაში, როდესაც თვითონ ამბობენ საქართველოს ხელისუფლებამ, პირდაპირ ამბობენ. პირდაპირ ამბობენ საქართველოს ხელისუფლებამ, არაფერი რომ არ გააკეთოს, ჩათვალეთ, რომ გარანტირებულია სტატუსი. მაგრამ საქართველოს ხელისუფლება თითქოს ჯინაზე, თითქოს განგებაკეთებს ყველაფერს, რომ სტატუსი არ მივიღოთ. მოყოლებული თუნდაც ლევანდელი წელი რომ გავიხსენოთ ხოლოდ, რუსული კანონიდან დაწყებული, რუსეთთან ფრენების აღდგენით გაგრძელებული, მართსაჯულების სფეროში უკანცლა, ჩინეთთან ურთიერთობა, ეხლა ანუ სრულად არასწორი ვექტორია საგარეო პოლიტიკის, ხან აზიაში მიემართებიან, ხან აფრიკაში მიემართებიან, მაშინ როდესაც მთელი ძალის ხმევა უნდა იყოს. რეალურად სად ვართ? როგორ ფიქრობთ ეს თემა, რომ ერთგვარად რეზიუმეც გაუკეთოთ, სად ვართ, რომელ ორბიტაზე, საიდკენ ვიყურებით? იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ ხელისუფლებაზე, რომლის ინიციატივითაც ჩაიწერა კონსტიტუციაში, რომ სწორედ ევროპისკენ ყურება და ევროპული ოჯახია ჩვენი საგარეო არჩევანი და საგარეო ვექტორი, ხო? მაშინ რატომ ჩაწერეს ის, რაც ჩაწერეს კონსტიტუციაში, ან რა შეიცვალა? ჩაწერეს იმიტომ, რომ ადამიანებს, რომლებიც გულუბრი ყვილო და მეამიტები არიან და რომლებიც მანამდე რამდენიმე წელი სხვა მიმართულებით იყურებოდნენ, აი ესე მეამიტურად დაეჯერებინათ, რომ ქართული ოცნება არის პროევროპული და პროდასავლური ხელისუფლება. მათ ეს წარმატებით გამოსდიოდათ რამდენიმე წელი და ჯერ კიდევ წარმატებით გამოსდით, მაგრამ ძალიან მცირე მასშტაბით, ვინაიდან
Nu, amaze metat eha carti raga una Kazakhstan, zinelat armosat genia, ratsmat Ucraina și Ruseti șeceri șemde gakete, sanu realurat, mati propaganda, aris antidasauluri, aris orchestrirebuli, aris sincron și da, unison și practiculat Kremltan, dar ați ce am tu spirat, cu alazi dam cu Noelia, aris unison și Sakartvelos ocupirebuli regiune vis, de facto helisuplebeptan, de facto sa ocupație regimeptan. Anul rodesat gamodis, magaitat, vine Bjania, horomerin țari, sa abhazeti sa ocupație regimis, formalul liderii, dar am văzut zusta de ghiu, sa se țamă zgaribașuili, e sa ce ne psom, sa cartuloși aris ramdenime rusului regimii, ho, rogor, țaprangeci, ho, meu rem sopul eu mizdros, ho, pilda pe rocupile vulnații, ci lui țaprangeci, da, ho, vișis regimii, sa pe samhre țaprangeci, zgau și situația, are dreși ce întâlnă, rodesat, sohum sa dați hinul și are pilda pe li sau ocupație regimii, dat pile și aris hibridul regimii, romelit, da, sau lețe une baro, aime, Constituția și ceau țări ro, da, sau lețe și minda, ui, ho, magram, sinam dule și cu ala per sape de spirit, ho, ketep, sinam dule și ruse țuazlev, ce nis pe srazmele bisia, sinam dule și rus ceașușep, soanice, politpate mista, sinam duleși ce militorica are sa antidasauluri. Sinam duleși mă ambă pro Ucraina zi iarăghi aruna mi-o ați obăt. Rom ruset sancție bi aruna da uță sot. Es hom pacte bia. Pacte bi romelic macioris IPN-is arhivșit zalean martiva ce eleva gada mă spes. Ce să vam izadeha ce ne erdgorat? Ise traga zaz uamt ki cep trați ucă ghiak aris mtreva. Is rom es heli supleba arga hlot pro dasauluri. Es aris tavistava di cxadi pacte. Ra undat mat mat undat heli supleba șe națuneva. Ase vero șev hedot ampoela pes rusul გადმოსახედიდან, მოსკოვის გადმოსახედიდან, მოსკოვის ამოცანა რომ საქართველოში შეინარჩუნოს პრორუსული ხელისუფლება ნებისმიერ ფასად. Იქნება ეს სტატუსით, კი ბატონო, ცხადია ეს არ არის მათ პირველი არჩევანი, მაგრამ თუ გაყიდიან ამ თემას ისე რომ აი ჩემი ხელისუფლება ამასთანავე პროდასაულურია და ამ ხელისუფლებას წყალი არ შეუდგება, როგორც იანუკოვიჩ შეუდგა, ხო, მას შემდეგ რაც იანუკოვიჩმა ღია დუარი თქვა დასავლეთზე, ცხადია მიიღებენ ამ არჩევანს. Magram, მათი პირველი არჩევანი, მე მეორე და თავარი ამოცანა და გამოწვევა არის რომ საქართველოში შეინარჩუნონ loialuri regimi, moscovisadmi loialuri regimi. Ეს უკვე ნიშნავს დაშვებას იმისა, რომ იგივე 2024 წლის არჩევნებში შეიძლება ვიხილოთ რუსეთის ჩარევას. სხვა შორის მედია აქტიურად ალაპარაკდა ზუსტად ამ თემაზე. აი ამ თვალსაზრისით გამოთქმული ეჭვები და ვარაუდი რამდენად საფუძვლიანი გონიათ, იმიტომ რომ აი კახაკალაძე ახსენეთ და მის კიდევ ერთ პოზიციას გავაცნობ მაყურებლებს, ის ამბობს რომ ვერავინ დაასახელებს ვერცეთ მაგალითს, რომ რუსეთი ოდესმე ჩარეულა საქართველოს არჩევნებში. შეგიძლიათ ასეთი მაგალითების დასახელება და მართლაც ეს არის ესე ვთქვათ საფუძვლიანი ეჭვები თუ არის როგორც ხელისუფლებაში ამტკიცებენ ქარიშხალი ჭიქაში. ორ მაგალითს მოვიყვან, პირველს და ბოლოს. პირველი მაგალითი არის ვლადიმერ ბედუკაძე. ვლადიმერ ბედუკაძე, რომელიც ალბათ იყო მთავარი ფაქტორი 2012 წელს ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლისა. ვლადიმერ ბედუკაძე დააჯილდოვეს მოსკოვში. Ანუ ეს ნიშნავს რას? არ ვიცი, მე ამ ფაქტებს გეტყვით, ხო? ეს ხო ფაქტია. ვლადიმერ ბედუკაძე, რომელიც არის ციხის კადრების პროდიუსერი, დამდგმელი რეჟისორი, მთავარი მოქმედი პირი, გამხმოვანებელი და ასე შემდეგ, დააჯილდოვეს მოსკოვში. ეს ერთი და მეორე ფაქტი. ბოლო არჩევნების წინ დაიდგა ასეთი რუსული სპეცოპერაცია, მას ერქვა გარეჯი საქართველოა, ხო? თვითონ ხელისუფლება ამბობდა, რომ ჩვენ ამისთვის მოსკოვში, რაღაც რუსეთის დაბაცვის სამინისტროში ჩავატარეთ სპეცოპერაცია, იქიდან მოვიპოვეთ რაღაც რუკები, ჩამოვიტანეთ საქართველოში, დავიჭირეთ ორი უდანაშაულო ადამიანი და გარეჯი საქართველოს კამპანიამ გადამწყვეტი როლი ითამაშა, მე ვიტყოდი 2020 საპარლამენტო არჩევნებში. მას შემდეგ შევახსენო ტელემაყურებას, მას შემდეგ ღარიბაშვილი და ხელისუფლების სხვა წარმომადგენლები ალიევს დაახლოებით 10 ჯერ შეხვდნენ. მარტივი კითხვა, ერთხელ მაინც დაისვა ამ რუკების საკითხი? არა. ეს იყო რუსული სპეცოპერაცია იმისთვის, რომ შექმნილიყო ეს ყალბი ილუზია, თითქოს ქართული ოცნება საქართველოს ინტერესებს ატაროს. მაშინ, როდესაც სინამდვილეში დეფაქტოდ რა მოხდა? დეფაქტოდ მოხდა ის, რომ ჩვენ რეალურად დავკარგეთ გარეჯი, რომელიც არის ქეთს მიღმა. მანამდე ქართველი მომლოცველები, ქართველი ტურისტები, საქართველოს მოქალაქეები თავისუფლად გადადიოდნენ 30 წლის განმავლობაში ქეთს მიღმა, მოსალოცად, სანახავად, თუ ნებისმიერი სხვა მიზნით. დღეს ამას ვეღარ შვებიან. Ანუ საკუთარი პოლიტიკური მიზნით ქართულმა ოცნებამ სახელმწიფოებრივი ინტერესი შეწირა, საკუთარი პარტიული ინტერესების განხორციელებას, ხო? და ეს ორივე მაგალითი გახლავთ პირდაპირ მაგალითი იმისა, რომ რუსეთი ჩაერია საქართველოს არჩევნებში. ეხა როდესაც ჩვენ საუბრობდით ამაზე მართლა 10 და 12 წლის წინ, შეიძლება ვიღაცისთვის ის იყო გაუგებარი, თუმცა მას შემდეგ რუსეთი ჩაერია კატალონიის რეფერენდუმში. ჩაერია
საფრანგეთში რომ არეულობა იყო ყვითელჟაკეტიანების არეულობა. ჩაერია ბრექზიტის რეფერენდუმში, ჩაერია ამერიკის არჩევნებში. Მე არ ვამბობ რომ ვიღაცა მისი აგენტი იყო ან ვიღაცის ხარე კონკრეტულად დაიჭირა, მაგრამ ჩარევის ფაქტი დადასტურებულია. Არაერთგზის, არაერთ ფორუმზე, არაერთი საშუალებით. Და როგორ ფიქრობთ, ახლა ამერიკა შეერევა რუსეთს და საქართველოს? აი რა ხვეც მაშინ ასე კითხავს, თუ არსებობს მექანიზმები და რაიმე ტიპის ბერკეტები, რითაც შესაძლოა ქვეყანამ თავი დაიცვას და უზრუნველყოს ის, რომ არ მოხდეს, ესე ვთქვათ, გარედან რუსეთი იქნება ეს თუ არ ვიცი სხვა გარე ქვეყნები და ძალები ჩარევა ქვეყნიში და კი ბატონო, მან ორი გზა არსებობს. პირველი გზა არის, რომ ყავდეს ეროვნული ხელისუფლება, რომელიც უკვე არ არის ასე. მეორე გზა არის ის, რომ საზოგადოება იყოს ძლიერი და მედეგი პროპაგანდის მიმართ. ამას წინათ ჩატარდა კვლევა, სადაც გამოჩნდა, რომ ყველაზე მედეგი რუსული პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლაში არიან ფინეთის მოქალაქეები. ანუ ფინეთში რუსეთი ჩათვალეთო თითქმის იგივე ძალისხმევას აწარმოებს, რაც საქართველოში, მაგრამ მისი შედეგი პრაქტიკულად ნულია, იმიტომ რომ ფინელები ამას ისხლეტავენ, ასე ვთქვათ, სავიაზე. მე არ მინდა ახლა ამ მხრივ კრიტიკას შევიდე, მაგრამ ფაქტია, რომ საქართველო იყო იმ კვლევაში 42 თუ 43 ადგილზე, ანუ ერთ-ერთ უკანასკნელ ადგილზე გამოკვლეულ ქვეყნებს შორის. თუ ჩვენ გვეცოდინება, რომ კონკრეტული ფაქტი, კონკრეტული მესიჯი, მაგალითად ომი გინდა, ან მეორე ფრონტზე ხო ითქვა, ანუ ყველა თქვა მსოფლიოში, ყველას ვისაც აზრი მოეკითხება, თქვა, რომ არის ეს არის რუსული პროპაგანდისტული მესიჯი, რომელსაც აშხერებს და ახმოვანებს ვინ? მართველი პარტია. ანუ საზოგადოების დარწმუნება, საზოგადოების დარწმუნება მაინც ნიშნავს რაღაცნაირ ვერტიკალურ ურთიერთობას, რომ ვიღაცამ ვიღაცას უნდა დაარწმუნოს. ანუ არავინ არ უნდა ჩვენია ეს ქვეყანა, ხო, აი ნებისმიერად ჩვენგანმა, აი აქ ვინც ხედან მაგალითად ამ ოფისში, ჩვეულებრივად მოხალახეებმა უნდა იცოდნენ, გაიგებენ რაღაც მესეჯს, რომ აი ომი გინდა ან რაღაც მეორე ფრონტის გახსნა ან გარეჯის საქართველოს, უნდა იცოდნენ, რომ ამ რუსები ამითი საკუთარი ხელისუფლების, ასე ვთქვათ, შენარჩუნებას და გაძლიერებას ცდილობენ. ბატონზაზა, უშუალოდ 2024-ის არჩევნებში როგორ უყურებთ ახლა ოპოზიციურ პოლიტიკურ სპექტში გვესმის შეფასებები, რომ ეს არ იქნება რიგითი და ჩვეულებრივი არჩევნები და რომ ეს არის რეალურად გეოპოლიტიკური არჩევნები. რამდენად იზიარებთ ამ თვალსაზრისით გამოთქმულ შეფასებებს და მართლაც აი რა არჩევანის წინაშე ვდგებით 2024-ში? ვიზიარებთ იმ შეფასებას, რომ ეს არის გეოპოლიტიკური არჩევნები. ეხლა გახლავთ ის დრო, როდესაც ჯერ კიდევ ღია ფანჯარა დასავლეთისკენ და ეს ფანჯარა არსებობს იმის საშიშროება, რომ ამოიქოლოს, დაიხუროს და ამ შემთხვევაში საქართველო დარჩეს ახალი რკინის ფარდის მიღმა. უკრაინაში ომი დასრულდება, რუსეთის დამარცხებით, მაგრამ რუსეთი ახლა ცდილობს, რომ გაავლოს ახალი რკინის ფარდა და ბრძოლა მიდის იმაზე, თუ სად გაივლება ეს რკინის ფარდა. ჩვენ გვაქვს შანსი, რომ გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობა და შევაღწიოთ იმ გეოპოლიტიკურ სივრცეში, სადაც ყოფნა გვინდოდა 1000 წლეულები. ჩვენ ისტორიას როგორ გვასწავლიდნენ, ხო, აიეტის და ფარტაძის დებატი, სულხან საბა რატო იყო წასული დასავლეთში, ჩვენ გვასწავლიან ისტორიას, რომ როდესაც დაეცა კონსტანტინოპოლი, მაშინ გაწყდა ევროპასა და საქართველოს შორის კავშირი და ასე შემდეგ, ხო? და ასეულები ვცდილობდით, რომ ევროპისთვის გვეთქვა, რომ ჩვენ აქ ვართ, თქვენი ნაწილი ვართ, ამ კულტურული სივრცის ორგანული წევრები ვართ და მიგვიღეთ, დაგვინახეთ, გვაღიარეთ, ხო? დადგა ის მომენტი, როდესაც ეს სამტკიცებელი აღარ გვაქვს. ევროპა იძახის, რომ ევროპა უნდა იყოს ლისაბონიდან თბილისამდე და ამ დროს თბილისში ყავს ხელისუფლება, რომელიც ევროპას ლანძღავს, დასავლეთს ლანძღავს და რუსეთთან უნისონშია. ვიმეორებ, ეს არის ყოველი ჩვენგანის გამოწვევა. მე მესმის თქვენი წინა კითხვის პათოსიც და სულისკვეთებას, მაგრამ ვიმეორებ, ჩვენ არ უნდა შევხედოთ ამას, რომ ვიღაცა უნდა დაარწმუნოს. ჩემი და თქვენი დასარწმუნებელი არ უნდა იყოს ვიღაც, რომ ევროპაში ჯობია ყოფნა და არა რუსეთში. მათ ხო ეს ისედაც იციან. უბრალოდ ჩვენი უნარები უნდა, ასე ვთქვათ, მოვმართოთ უფრო ყოველდღიური გამოყენებისთვის, უფრო მკაფიოდ იმისთვის, რომ რუსეთმა თავისი პროპაგანდით, თავისი დეზინფორმაციით, დიახ, თავისი აგენტურით ვერ შეძლო საქართველოს დესტაბილიზაცია. და როდესაც საუბრობენ რუსეთის აგენტურაზე, ხო, ძალიან საინტერესოა, მე არ მიჭირს და უშოთ ვიღაც ადამიანზე ან პოლიტიკოსზე ან კონკრეტულ პირზე თქვა, რომ ჩემი ეჭვით და უშოთ ეს ადამიანი მუშაობს რუსეთზე, ხო? როდესაც საუბარი არის ხელისუფლების მხრიდან აგენტურაზე, არასდროს არ ამბობენ, ვის აგენტურაზეა საუბარი, ხო? საუბარი რაღაც აი მითიურ აგენტურაზე. ვინ არიან ხელისუფლების გადმოსახედიდან, ვინ არიან აგენტები? ევროკავშირის აგენტები, ამერიკის აგენტები, ბრიუსელის, ბერლინის, ანუ იმ ქვეყნების აგენტები თუ არიან და ისინი თუ ცუდები არიან, მაშინ თქვენ ვინ ხართ? ხო, ანუ თავის თავს უკეთებენ სრულ
თვით ინკრიმინაცია სამ შემთხვევაში. Ანალოგიურად, როდესაც სუსი საუბრობს იმაზე, რომ თუთქოს ვიღაცას უნდა თბილისში ევრომაიდნეს გამეორება, აქაც ხო იმაზეა საუბარი, რომ საკუთარ თავს აიგივებენ იანუკოვიჩთან. Და როდესაც თქვენ კალაძე ახსენეთ, არ შეიძლება არ გავიხსენოთ, რომ იანუკოვიჩის შემთხვევაშიც კალაძე ბოლომდე და ხელისუფლება მთლიანად იყო იანუკოვიჩის მხარეს. Და უკვე რამდენიმე დღე იყო დარჩენილი იანუკოვიჩის გადაგდებამდე, როდესაც ისინი ამბობდნენ, რომ უგეშინიათო კრიზისი გრუშევსკის ქუჩას არ ცდებაო. Ai asta cu tare bășcui ce ai scorit. Cargi de când ai venit, ai proces de vizită, mi-a dat kit hot, rasat, rusetii s-au cătuit să ocupe teritoriul de zahăr, celeb, s-au cătuit și ocem cire, m-a pus pe dolul bășii, istrom rusetii, ha, xam, hedro, s-a zgol, bazis, gantas, se bazis, gegma, s-a haliar, ria, mi-a șesa, hei, it cu atunci, ai aha, ucrainul, m-are, au celeb, informația, s-a rusetit, irimidan, s-a hedro, homal de bi, gada, au sucost, ore, ocem cire, s-a mai tulebit, ai rasa, trebuie să acens, ucem cire și rusule, ორტის ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების მიზნით მიმდინარე სამუშაოები ეს აუხსენეთ ჩვენს მაყურებელს. Ოჩამჩირეში თუ გადავიდა შავი ზღვის ფლონტი, ჩათვალეთ რომ გაცილებით უფრო გართულდება საქართველოს დეოკუპაცია, ვინაიდან რუსეთთვის ეს იქნება ბოლო მაშველი რგოლი შავ ზღვაზე. Სამწუხაროა, მაგრამ ლოგიკურია, ასევე სამწუხაროდ, რომ საქართველოს ხელისუფლება ხმას არ იღებს ამ თემაზე. Უნდა იყოს ცენტრალური ხელისუფლების პასუხი, საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების პასუხი. Განგაში ზარები უნდა შემოკრა მსოფლიო მასშტაბით, რა დროს კენიაში მგზავრობაა, რა დროს ანგოლაში მგზავრობაა, რა დროს თუნდაც ჩინეთია, როდესაც საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიაზე ჩვენს დე-ფაქტო საოკუპაციო ზოლთან დე-ფაქტო აეხლა იმ საზღვართან, რომელსაც აკონტროლებს ცენტრალური ხელისუფლება სულ რამდენიმე კილომეტრში, რუსეთი აშენებს თავის მთავარ სამხედრო ბაზას, საზღვაო ბაზას შავ ზღვაზე, ხო? და ამასთან დაკავშირებით განგაში ზარების შემოკრა რა ნაბიჯებს და ქმედებებს გულისხმობს, იმიტომ რომ მეორე მხრივ თვითონ ქართულ ოცნებაში ასეთი პასუხი აქვთ შესაბამის კითხვებზე, როდესაც ჟურნალისტები უსვამენ მართველი გუნდის წარმომადგენლებს, გვაცადეთ მშვიდობის შენარჩუნებაო. Აი ქართული ოცნების ხელისუფლებას ერთი მხრივ რა ნაბიჯების გადადგმა მოეთხოვება კი ბატონო და მეორე მხრივ აქვე ის პოლიტიკაც რო შეაფასოთ რასაც ესე ვთქვათ ატარებს სახელისუფლებო ძალა ეს არის პოლიტიკა რომელსაც მართლა მშვიდობა მოაქვს თუ მოაქვს გაზრდილი რისკები და საფრთხეები აი წარმოვიდგინეთ ღმერთმა დაგიფაროთ ოჯახში შემოგივარდათ ყაჩაღი და თქვენ კარგი პატრიალქალური ასე ვთქვათ კომენტარი გავაკეთოთ და თქვენი ოჯახის მამაკაცი წევრები უცებ გეუბნებიან რომ ისეთ რა მიდით თქვენ წინ ქალები ქალებს არ გესვრიან მაცალებს შვიდობის შენარჩუნება და დაუთმეთ იმ ოთახში შევიდა რა პრობლემა სამზარეულოში გავიდა იყოს კაცო ჩვენ აქ საძინებელში შევჭამთ რაღაცას შემოვიდა დიდ ოთახში რა პრობლემაა შვიდობა გვაცალეთ შვიდობა აი ამას შვებიან ხო და რისთვის შვებიან იმიტომ რომ თვითონ იყონ კარგად აბა უკითხოთ ირაკლი ბებუას რომელიც დღეს სოხუმის ციხეშია. სხვადასხვა დღეს არის აქცია 7 საათზე პარლამენტთან მის მიმართ სოლიდარობის ნიშნად, ხო? Და ასევე გავრცელდა ინფორმაცია, რომ აფხაზეთში, უბრალოდ აფხაზეთის, დე-ფაქტო აფხაზეთის, ოკუპირებული აფხაზეთის ერთ-ერთი მცხოვრები იბრძოდა რუსეთის მხარეს უკრაინაში და ის დაატყვევეს უკრაინელებმა. Ჩვენ რომ ყავდეს ეროვნული ხელისუფლება, რომელიც მოტივირებული არის ამ ქვეყნის ინტერესებით და ესეთი ხელისუფლება იქნებოდა უახლოესი მეგობარი უკრაინის ხელისუფლების, მაშინ ჩვენ გავცვლიდით, გავათავისუფლებდით ჩვენს მოქალაქეს, რომელიც იტანჯება სოხუმის ციხეში. მაგრამ ამაზე არავინ არ ლაპარაკობს. სამაგიეროდ სუსი ლაპარაკობს რაღაც არარსებულ გადატრიალებებზე, არარსებულ გეგმებზე, რომელსაც იგონებს და საზოგადოებას აწვდიან მხოლოდ იმ მიზნით, რომ ესა თუ ის უბრალოდ კონკრეტული პოლიტიკური ძალა დარჩეს ხელისუფლებაში. Და ბოლო კითხვა მინდა ბატონზაზე დაგისვათ, აი თეირანში სამხრეთ კავკასიის საკითხზე 3+3 ფორმატის შეხვედრა მიმდინარეობს. შეხვედრის მონაწილეებმა დღეს, ასე ვთქვათ, მესიჯი გამოგზავნეს თბილისში. ისინი ამბობენ, რომ პლატფორმა ღია საქართველოსთვის. სერგეი ლავროვიც მონაწილეობს ამ შეხვედრაში. ოფიციალური თბილისის პასუხი ცნობილია, ჩვენ ვარი ვთქვით ამ, ესე ვთქვათ, ფორმატში და პლატფორმაში მონაწილეობაზე. აი თუ კი ვამბობთ, რომ რაღაცა რუსეთის ორბიტაზე პოზიციონირებს უკვე საქართველო, მაშინ რითი ხსნით აი ვარს, რომელიც ამ შეხვედრაში მონაწილეობასთან დაკავშირებით? ძალიან დაბალი თამასა. აი ისეთი დაბალი თამასა, რომელსაც ანუ ჩვენი ხელისუფლება თვითონ არ უნდა კადრულობდეს. Ამ ფორმატში მონაწილეობა იქნებოდა ანუ ღია დეკლარაცია, რომ საქართველოს უნდა
რეგიონიდან გავიდეს დასავლეთ. Ეს პლატფორმა, ეს ფორმატი 3+3 ნიშნავს, რომ კავკასიიდან უნდა გავიდეს დასავლეთი და კავკასია უნდა დარჩეს სამი დიდი იმპერიის საჯიჯგნ ტერიტორიად, როგორც იყო საუკუნეთა განმავლობაში, ხო? Ეს იყო ჩვენი პრობლემა, გავარღვიეთ ეს კალი, ხო? შესაბამისად იქ შეგრუნება არ გვინდა და ამ სპექტაკლში რო არ მონაწილეობს საქართველოს ხელისუფლება, ხა ეს სამადლობელი ნამდვილად არ უნდა იყოს. Ჩვენ უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რაც არის პრორუსული პოლიტიკის გამოვლინება, რაც არის ანტიდასავლური რიტორიკის გამოვლინება, რაც არის ანტიქართული და ანტისახელმწიფოებრივი პოლიტიკის გამოვლინებები და ის რომ ხა ამ პლატფორმაზე არ მივიდნენ და არ მიიღეს მონაწილეობა, ვიმეორებ ეს სამადლობელი ნამდვილად არ არის და აღსანიშნავიც კი არ არის. Მადლობა ძალიან დიდი რომ დაგვითმეთ თქვენ დრო და უპასუხეთ ჩვენს კითხვებს. ჭავჭავაძის ცენტრის დამფუძნებელი ზაზაბედელაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. დღეს მე უსწრომ შეახლა რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ ვასო უშაძესთან ერთად ასე რომ დაგვაკეთეთ.